Ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით მთელი დღის განმავლობაში ქალაქში სხვადასხვა სახის ღონისძიება გაიმართა. 6 მაისის პარკსა და ბულვარში პატარების განწყობაზე ანიმატორები ზრუნავდნენ. მოეწყო სპორტული შეჯიბრებები, ასევე გამოიფინა ბავშვების ნამუშევრები, მოეწყო ფრანების შოუც. დღის ბოლოს კი პატარებმა საყვარელი ზღაპრის გმირებთან ერთად მატარებლით გაისეირნეს. ბათუმის ბულვარის ადმინისტრაცია ბავშვებს ნაყინითაც გაუმასპინძლა. დატვირთული იყო 6 მაისის პარკიც, აქ მთელი დღის განმავლობაში უფასო იყო ატრაქციონები და ზოოპარკის დათვალიერება. ონისებები სტუდია ბასტი ბუბუს კონცერტით დასრულდა. მე ძალიან მომეწონა ეს დღე და კმაყოფილი ვარ ამით. მე ძალიან მინდა გამოვიდე მსახიობი და მოდელი. ძალიან მინდა რომ ცნობილი გავხდე. და გამოვიდე ტელეეკრანებზე. აქარაბა ძალიან ლამაზია. მივიღეთ თამაშებში მონაწილეობა, ნაყინები გვაჩუქეს ძალიან გემრიელი იყო და მსახიობიც მოგვხატეს. ღონისძიება გამოვიდა საკმაოდ მასშტაბური, მრავალფეროვანი და სახალისო ბავშვებისთვის. იყო წარმოდგენილი სხვადასხვა სახის შეჯიბრებები, კონკურსები, ესტაფეტები, ასევე მოწვეული ყავდა ბათუმში არსებული ქორეოგრაფიული ჯგუფები, ბასტი ბუბუს